რა იქნებოდა ჩვენი ქვეყანა, რო არა ჩვენი მესაზღვრეები და რა იქნებოდა ჩვენი უსაფრთხოება, რო არა ის ადამიანები, ვინც ყოველდღიურად იცავს ჩვენ საზღვარს. ადამიანები, რომლებიც თავისი სიცოცხლის ფასად იცავენ საქართველოს საზღვარს, მე ვფიქრობ, რომ დღევანდელ საქართველოში იმ რეალობაში, სადაც ჩვენ ცხოვრობთ, ნამდვილად ეს არის მთავარი პრიორიტეტი ჩვენი ქვეყნისთვის. ჩვენ დღეს გადავწყვიტეთ, რომ მესაზღვრეები ყოფილიყავით და მოვედით სასაზღვრო პოლიციის მე-6 სექტორში, რომელიც მდებარეობს სადახლოზე. ჩვენ ახლა გავიცნობთ იმ ადამიანებს, ვინც პირდაპირ მნიშვნელობით დგანან ჩვენი ქვეყნის სადარაჯოზე. ამარჯობათ. ამარჯობათ. სალამებით. ბობძარი, გადაცნობთ შეიარაღებას და ჩვენ აქტიურობას. გამომდინარე იქიდან, რომ ჩვენ შეიძლება ითქვას დილეტანტები ვართ ამ საქმეში და ისე სრულფასოვნად არ გვესმის, როგორ უნდა მოვეპყროთ იმ აღჭურვილობას, რომელიც მესაზღვრეს გააჩნია, თხოვოთ ბატონ გიორგი მერაბიშვილს, რომ აგვიხსნას ინსტრუქტაჟი ჩაგვიტაროს. ძირითად შემთხვევაში სასაზღვრო პოლიცია იყენებს ავტომატურ სენსორულიარას. თუმცა ჩვენ ასევე ვიყენებთ პისტოლეტს, უკეთდება ჭიდი, მაგრამ ასევე სამსახურის პერიოდში ის არის მის ბუდეში და არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს ვაზნა სავაზნეში გადატანილი. მე ძალიან მიხარია, რომ ესეთი თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი არის ჩვენი დღევანდელი მესაზღვრე და მე ძალიან მიხარია ასევე, რომ დღეს ჩვენ გვექნება შესაძლებლობა, რომ ეს ყველაფერი ჩვენზე მოვირგოთ და ერთი დღე გავატაროთ მესაზღვრის ცხოვრებაში. რა თქმა უნდა. სახელმწიფო საზღვარი გადის ამ დინარეზე ჩვენი. ჩვენ ფაქტიურად საქართველოს სომხეთის საზღვრის ხაზთან ვართ. ვიცი რა უფრო რთული ადგილებიც არის, ხო? რა თქმა უნდა, ჩვენ გვაქვს სექტორი, რომელიც დასახლებული პუნქტიდან დაშორებულია 30 კილომეტრით, სადაც უდაბნოს ტიპის ადგილმდებარეობა, რელიეფია, ფაქტიურად ხე არ არის და ტემპერატურა პლუს 50-მდე კი ადის ზაფხულის პერიოდში. აი, სომხეთის რესპუბლიკიდან ბავშვები გვიყურებენ და შევძახოთ რა. ვონცეს ახმარჯან. ლავემ. სანამ ირაკლი გვერდზე ბინოკლით ხედება, მე შემიძლია გითხრათ, რომ კიდევ ერთხელ დავწმუნდი, რამდენ რისკს შეიცავს იყო მესაზღვრე და რამდენად პატრიოტული სამსახურია იყო შენი ქვეყნის სადარაჯოზე. გოფი 17 ვარ, კავშირზე ვარ მიღება. სამი კვადრატი იყურებდი. მე-4 კვადრატი მიღება. სამის გაკვადრატში ერთი პიროვნება დაფიქსირებული ფოტოხაპამდის მიერ, ჯინსი შარვალიაცია, საშუალო სიმაღლის, ზურგჩანთა აქვს სამხედრო ზურგზე მოკიდებული ჰოლოგრამიკა მიღება. იმუშავოთ მისი მიმართულებით. გასაგებია, ვიწყებთ მოძრაობას მიღებული კვადრატის მიმართულებით. მიღება. შორს არის ეს კვადრატი? ახლოს არის, არ არის შორს. ჩვენი პირველი პატრულირება. დადე ჩანთა. წარმოადგინე თქვენი საბუთები. Не понимаю. Что в рюкзаке? Я ничего. Открой. Медленно, чтобы я видел. Дана, назад, быстро назад. Медленно, переверни рюкзак. Назад. აღნიშნულ შემთხვევაში ჩაერთვება ოპერატიულ საგამოძიებოს დანაყოფი, კერძოდ გამოძიებლები, მოხდება პირის გამოკითხვა, საჭიროების შემთხვევაში დაკითხვა, ნივთები აღმოჩენილი როგორც კიცებულებით. სველი ტანსაცმელი არის პარკში გახვეული, აშკარად. და შემდეგ იქნება გადაყვანილი წინასწარი დაკავების იზოლებაში. მე ვფიქრობ, რომ აქედან შემდეგ უკვე რეალურად დაიწყება საგამოძიებო მოქმედებები. ჩვენ კი ალბათ შეგვიძლია, რომ ჩვენი
დღევანდელი პატრულირება ამით დავასრულოთ. კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო პირველ რიგში დიდი მადლობა გითხრათ აი ამ ესე ვთქვათ ექსკურსისთვის. მე ვფიქრობ, რომ თქვენისთან ადამიანები ყოველი თქვენგანი გმირი არის ჩვენთვის, იმიტომ რომ იცავს ჩვენ ტერიტორიულ მთლიანობას. თუმცა ჩვენ დღეს კიდე მოგვიწევს იმ მოცემულობაში აღმოჩენა, სადაც ალბათ ძალიან მცირე დრო არის, როდესაც ეს ადამიანები ისვენებენ და ეს არის სადილი, რომელზედაც ჩვენს დაპატიჟებულები ვართ. ესეთია ჩვენი ჩვეულებრივი სადილი. ჩვენიერი. მეგონი? ჩვენიერია. გამოთ. ამადა სიმოსერა. როგორ გუშვით? ძალიან გემრიელი. ძალიან გემრიელი არის. აღმოჩნდა, რომ ზედმეტად მხიარულად მოვდიოდით სასაზღვრო პოლიციის ნომერ მე-6 სექტორში, გვეგონა, რომ ძალიან მარტივი დღე გვექნებოდა და კიდევ ერთხელ დავინახეთ, თუ რამდენად რთულია იყო მესაზღვრე. რთული და რამდენად რისკის შემცველი არის ეს საქმე. დიდეს მადლობას გეუბნებით აბსოლუტურად ყველას, თელ შემადგენლობას და დიდი პატივით პრაიმ შოუ. და კიდევ ერთხელ განსაკუთრებულად გილოცავთ დამდეგ პოლიციის დღეს. დიდი მადლობა თქვენ. მესაზღვრის პროფესია არის რთული, მაგრამ საპასუხისგებლო, სამაყო. დიდი მადლობა თქვენ, რომ იყავით მესაზღვრეები და იმედი მაქვს, რომ ამ გადაცემის შემდეგ ბევრ ახალგაზრდას გაუჩნდება სურვილი იყოს, გახდეს მესაზღვრე და იმსახუროს ჩვენ რიგებს.